რაჭაში სპორტის, ტურიზმის და ახალგაზრდობის საერთაშორისო ფონდის ორგანიზებით და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით ველომარათონი გაიმართა, რომელმაც სტარტი ამბროლაურის კულტურის ცენტრიდან აიღო. მარათონი სამ კატეგორიაში ჩატარდა: პროფესიონალები, მოყვარულები და ბავშვები. გამოვლინდნენ გამარჯვებულებიც, რომლებსაც ფულადი ჯილდოები გადაეცათ. მარათონზე როგორც ქართველი, ისე უცხოელი 100-მდე მონაწილე დარეგისტრირდა. თითოეულ მანძილზე გამოცხადდნენ გამარჯვებულები ქალებსა და მამაკაცებს შორის. სპორტის სამინისტროსთან ერთად მარათონის მხარდამჭერები არიან კერძო სექტორის წარმომადგენლებიც. თითქმის უკვე მასშტაბური სახე აქვს ამ შეჯიბრს, მეორედ ჩატარდა და იმედია ასე გაგრძელდება. დიდი მადლობა ყველა მონაწილეს, ასევე ორგანიზატორებს და ჩემ გუნდს დამეხმარნენ ჩემპიონობაში. დღეს ამბროლაურში ნამდვილი სპორტული ზეიმია. ტარდება ტრადიციული ველომარათონი, რომლის მხარდაჭერია, რა თქმა უნდა, სპორტის სამინისტრო, როგორც მასობრივი სპორტის განვითარების ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი და ასევე მინდა მადლობა გადაუხადო სპორტისა და ახალგაზრდობის ტურიზმის საერთაშორისო ფონდს, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორია ამ ღონისძიების. რეგიონებში მასშტაბური ტურნირების ჩატარება უკვე ტრადიციად იქცა. ეს ნიშნავს, რომ სპორტის ამა თუ იმ სახეობის მიმართ ინტერესი იზრდება და საზოგადოების ინტერესი არის მთავარი დაკვეთა ჩვენი ფონდის. შესაბამისად, ჩვენ ამ ტურნირებს ვატარებთ როგორც სპორტის სხვადასხვა სახეობაში, სხვადასხვა რეგიონში, როგორც ქართველი სპორტსმენების და სპორტის მოყვარულების, ასევე უცხოელებისთვის. ეს ბუნებრივია ხელს უწყობს როგორც პროფესიონალური სპორტის განვითარებას, ასევე ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას.